Moşuat kevda Platon, moşuat kevda. Şey söyne şey kaço. Espirut kuit moşuene mazliya. Svar aşvebi Platon. Rogor akar, rogor. Rasviza mama. Şromo, jahiro. Tavi gamakta neti araferi. Ama zeta svadlo veli var. Kutiz gange bitkteba gvelaferi. Martali harşilo, martali. Ola periktis ne bar. Albat sur samani şulevi muamralos. Masat çeulevi uqvar, çemo Platon. Xolot çeulevi. Dekina rom tsoli şerpas apirevs, eset xtis ne bar, şenu momikvdeb. Namdvilat mama, namdvilat. Vina pirevs tsoli şerpas mama o? Mama şen, ara uari artko tu katsxa. Mayn tsara periere şuleba amsakvis. Radami şevebia mama o. Ar mikurdia, ar momiparavs. Սիրվալոց վարգամից տենիա, ծոդվարճամի տենիա դա, ասե, ռիս գուլիսից գավտիրա, մամազեցի էրմա։ Դետի սուս գապիցև թորդ կորադակ է մարդ։ Շվիլի է գոլեպա, բատոնո, մամուրսի մոտ երեկամից տեպա, չեմ իվետի Abahla Marto şentki babua. Hadi loy, hadi loy, lore oranina da o. Abahla etat. Lore oranina da o. Rupa, mama. Rupa. Rupa. Rata. Şenis tanak argi şvili, rat onda da gupos mama. Tanas mi kriqelsi? Rat o mi vedem?
კაი, ბატონო. კაი თუ გიყვარდი. მე რო ერთი დედა ვერი შემოვათრიო, შერაზე უნდა დაიღო. შვილი გეყოლება, ბატონო, შვილი. ბაბუა, შვილი გეყოლება, რა კაი. დიდი, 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 დიდი. რაღაც როს შევი შვილია თუ გიყვარდი? რაღაც როს შევი? мама, შენ ნუ მომიპტები, თავის მასაკლავ საქმეს მიდირე. ერთმა დედა ვერ მაღალაში გასინა შეგლახაკ. პლატ შვილო, თუ დამიჯერე. გევნებად კი არა, სასარგებლოც კი იქნება თქვენთვის ეს საქმე. მელანო ცოტა შეღავათი მიეცემათ, მაგრამ აღარ არის ქალი. მთელი ოჯახია წევს კისერზე. თქვენ ჩემჯაფას თუ დაეძებთ, ბატონო. ბატონო, მელანოს რომას რას დაეძებ შენ? რატო რას დაეძებ? რავა, ესეც შვილი არ არის ჩემი. мама, შენი ჭირი მე, ოღონდ ცოლის თხოვა გადათქვი და რა გინდა ჩემგან? მარტო შენ თავზე კი არ უნდა იფიქრო ადამიანმა. ბატონო, თუ სიმართლე გინდა, დროც კი არ არის შენი ცოლის თხოვის. აიო. რა თავრთომილი მე ვნახე? ახში შემატყვე დაძაბუნება. აი, თქვენისთან ახალგაზრდებს კიდევ აჯობებ. ხონითაც, სიმთელითაც და ვაჟკაცობითაც. ყოლებოდა დედა შენი ცოცხალი. ჩემზე ბედნიერი კაცი ქვეყანაზე არ იქნებოდა. მარა რა სიზა? უფალმა ასეინე. შვილე. მათ იდე ცოტა ხან სიამტკვილობით და მერე ღმერთმა კეთილად მოგახმაროთ ეს ოჯახიც. სახნავ სათესი, სანადირო და სათევზაო ბატონო, მთაბარი, ტყეველი, წყალი და მთელი ქვეყანა. შვილი გეყოლება ბატონო, შვილი. დღეს შენ კაცი ვერ დაგელაპარაკება, მხარი ისე გაქვს მოქცეული. ვერა პლატო, ვერა. ბებერს და ასა გადაცილებულს мама შენი არი გადრებს. აბა, გოუთხოვარს ვინ მიაშავებს მაგას? ხრივი იყოს თუ გინდა. მაგას რა მნიშვნელობა? კი მარა. თუ ეს ხრივი უშვილოა და უძირო. სხვა კაცის ხელში დაორსულდება. რატომ არა? კი. ისე. თუ ხავს ორი ქმარი ყავდა და არცეთან შვილი არ ყოლია მაში. მაში რა ვიცი? მაში რაღაც ჩვენზე გაუწყრება მამაზე ციეს. ბავშვები არ გააღვიძე. ეს რა მითხარი მელანო? ეს რა მითხარი მელანო? ორი ნაკმარები და უშვილო, ხომ? გონი გვიშვილა და ეს არის. мама мама დაი ამერიხა მე ვარ პლატონ შეგმერდ გამწყალო რას დამგომი ხარ თავზე მოჩვენებას არით мама სათხო არი მაქვს შენთან ნუ გამაწყილე ეს ეს ერთის მაგერ ორი ვითხარი დუმას არიშლი შენსას არიშლი მაშვალთან მაინც უძახვა ეს საქმე მე მომანდე ჰე გაც თავსი კლავდი ნებას არ მაძლევდი და ახლა მაშვალთ მიდგები мама ქალს მოგიყვან იმისთანას არ ჩემთვის იქნება დასაწუნებელი და არ ჩემთვის საშიშარი რას სულუტო შეგაცო სიმართლე მითხარი შენ არ მომიგდე შენთან არ ვწუგლუტობდე დედის ხსგებიცე აბა რას მივაწერო ეს გეტყვი ბატონო გეტყვი ახა გაძრდა ხალი ბატონო რა თქმა უნდა შენი საქმე არ არის არც უკდილო დედა ვერ ივარგებს რა საკვირველია მარა
ხნიერი კი იქნება. კაი და გემართოს. ქრივი. მაგასაც არ აუკის. ორნაკმარევი. ორნაკმარევი? დედის სული უწამიწდება, შენ წაგებული არ დარჩები. კი მარა. ორნაკმარევი დედაკაცი რა გამედია? ბატონო, შენ ცოლი გინდა, ხო? მე კიდე უშვილო დედინაცვალი. ორი ქმრის ხელში ნამყოფ შენთან რაღა ეშმაკია დაკეტა. თუ გინდა ახლა ბავშვის ჭიპინმა გამოგიჭედოს ყურები. აჰ, მაგი რა ვამინდა. ხო და ეს საქმე მე მომანდე. мама, შრომა შეხვდება, მარა რავადევერიდები. ურიგო ქალს არ შემოგიყვან დედის სულს გებიცები. ნება შენი იყო შვილო. მარა სიკვდილს რომ იჩქარი, ვატყო. რავა ბატონო. აბა, იმ წეულმა მეც რომ იმაყოლოს წინანდელ ქვრებს, რას მიპირებ? ის გამოართვი ეს ხენი ბატონო. პავლე აღომიაშვილს. ამაზე როგორ შეჯდები? აბა ფეხითვის მივადგე შეკალო. შენ ეს მითხარი? არქიპო თავშავიძის ნაცოლარი ქიონია. უშვილო არ იყო? უშვილო იყო. მერე გათხოვდა ხო? აბა. ეყავი თუ ყავს ის ქმარი ცოცხალი. კი, ცოცხალი ყავს. იმკაც რა მოკლავს? არა, ქიონია სიმკაცის ხელში ქეა ყველა სამი შვილი. სამი შვილი? კი. აუ, ელანო, რა გამახსენდა, იცი? ნატალია ხომ გახსოვს როხი შვილის ქვრივ? რა ვარ მახსოვს. ის უშვილოა ნამდვილად, ვიცი. ხომ უშვილოა? უშვილო კია, მარა ჩვენ რაში გამოგვადგება? ერთნაკმარევია. ერთნაკმარევია? რამ გააჩე რამდე ხანს ქვრივად იზდალოს შვილი? მე იყვანე ბიჭოცანი. ხარობე პლატონ. მივდივარ ბატონო, მივდივარ, ავარ წედავთ. გააღეჯიშკარი. აბა, შვიდობით გატაროს მეც. გახსოვდეს? უხეირო ვინმეს არ შემყარო, თორემ იცოდეს სირცხვილს გაჭმევ. ზედაც არ შევხედავ. ვიდა შვიდობისა, ვიცოლა. გამარჯობა შვილო. გამარჯობა თქვენი მეზობლები. იცოცხლე ბატონო. ახლა ვარ, პლატონ. სალამი, мама, ვომიხეილი.
საეჭვი ემგზავრები. აგერ, ჩემ დასთან მივდივარ, დარიკოსთან. ბეკინა რავა, ბეკინა. მადლობთ, კარგად. თქვენ საით, მამაო? ქუთაისში, აგერ ვაჟბატონი მიმყავს. ეგება, გვარი დაამშვენოს თავის სწავლა განათლება. სასულიერო სასწავლებელში, მამაო. დიახ, დიახ. უსწავლელი მგდელი ცოდვა. მე გამოვთაყვანდი ამ ხალხთან ყაყანში, ნისლა, მოსლაში, აქეთიქით წანწალში. რაც ვიცოდი, რაც მასწავლეს, ყველაფერი ქედამავიცდი. რავაგეკადრებათ, მამაო, რავაგეკადრებათ. მახსოვს, ისპანიის ზღვას გვასწავლიდნენ, თეთრ ზღვას გვასწავლიდნენ, პეჩორის ლავრას, მაგრამ სადარი ყველაფერი ვეღარ ვიხსენ. შენ თუ იცი ბიჭო, სადარი თეთრი ზღვა? რა ვიცი მე თეთრი ზღვა? არ იცი? აი, შევაცმინე ჯენი სწავლა განათლება. ბოდიში, მამაო, უნდა მიგატოვოთ, მოყრებში ვარ გასავლელი. კარგად იყავ, შვილო. კარგად ზანდებოდეს, მამაო. გამარჯობა ბატონო. გამარჯობა. კარგად ბატონო. მოგზაურე. დედა, ეს რა დღე გამიტენდა, შენ გენაცვალო, შენი და დარიკო. რა გამახარ. როგორ ხარ? თქვენ კარგად? ჩემი ძალი როგორ არის? ბავშვები? ვართ ისე, ღმერთი სწავლა. მამა ჩემი გადაყვეტე და ჩემი დარც. ხომ არ ავანტყოფობს? ავანტყოფობას რა უნდა მას? ვარლა, მარიკა, ვიცა თქვენი ჩამოვიდა, მოდი, ჩქარა. მოდი, ბიძიკო, მოდი, გენაცვალე. მოვძახე. ო, ჩემო მარიკა. რა გამახარე. შენ გენაცვალე, შენ. რა გამახარე, პლატონ ჩემო. რა ხელა ხალი გამწარა ეს, ა? მოგესწრო, შვილები დარიკო, მოგესწრო. მოვძახე, აგერ მოიცი. კირილე სადა, ჩემი კირილე. ახლა გაგასწრო ფეხად. შენ ხომ არ ისმოგო? მალაქია! გაზახე ბიჭო, ეგე მოაბრუნო. აი, დარიკო, დაანებე თავი ვიღო. რა ამბობ შენ, იჭირი მე რას? გაზახე ბიჭო, ჩქარა. კირილე! კირილე! უუ! პლატონი მომწანდა, თქვენი ცოლისმა, პლატონი! შეიძლება თარე, შენ იჭირი მე, მაგინა მაგლავას წერებს. ეს რა გიგონა? ეს რა გიგონა? ასე ადრე დასარიწყებელი იყო დედა ჩემი პლატონ. ასე ადრე. სერცხერილი ყე პლატონ, თუ სარაგემო არ მევიქინო. სერცხერილი გული არ გაიდე ყაყო არმე. აბა, იმისთან მაკმულს გავყვე ეკლესიაზე რომ იქ აურობას შევძრავ. ფენერას გავაყრუებ. აბა! მალაქია, გადაიყვან ეს ბავში ფუსუტიასთან, რა გაიგონა ჩემაყურებმა, რა გაიგონა. რატომ მიაწია მაგუბედურმა ამ დღემდის, რატომ? რას დამგაფარ გოგო? ვინ უნდა შემოაფრიოს მაგ ჭკუა დაკარგულა დედა ჩემის მაგ. კორწილი როდის არის, კორწილი? ჯერ ქალია მოსანახი ბატონო. ქარისმეტი რა არის დედამიწაზე? შენ ეს მითხარი, მაშვალი ვინ არის? მაშვალი? ო, ვინ არის? მაშვალი მე ვარ. ვინ? შენ ხარ მაშვალი. პლატონ, ეს რა გიგონა კაცო? ეს რა მითხარი? ოხ, რა კაცი ხარ ბიჭო, რა კაცი? რა გიგონა ადამიანი? მე შენ საწინააღმდეგო საქმეში უცხო ხარ? გავქნა აბა, ბევრი ვემუდარე, ბევრი ვეხოთე, მაგრამ არ დამიწა. არ ქნა? არ ქნა. გედინე ვი კაცი კაცო. ახლა იმას მეცადინეო ფეგება. რას პლანოდ რა? ორნაკმარევი ქალი ვიშოვო სადრე. არც ერთი ქმარის ხელში შვილი რომ არ ყოფილა. ორნაკმარევი და უშვილო. ეგრე მოგიფიქირებია პლანო? მერე სანახავ, გასო, სანახავ. შენ ეს მითხარი, კირილე. კაცო, 1000 ადგილას დადიხარ. 1000 მინეს წვევი და ვინმე ხوارგებულებად ისეთი მე რომ დავედე. მე თუ დავდივარ, მე დავდივარ კეიბისის გასო. უშილო დედაბრები, ღმერთსაც მოძულებული ხარ, ვერ იმას რას დავედერ. მე მინდა კეიბი და დასარება. შენ გული არ გიდახო, ბლატო. დედი დაცვას. ერთ კი არა, თუ კიდე 9 კი შევი ერთად. არა, ეს მაგასთან. იყოს 9, რა გენაღლება. 9 იყოს. რა გენაღლება, კაცო.
გამოდია გომიაშვილის ხერი. ნაში არსა დაგვიარდეს, თორა თავი მოგეჭრება. რაც არის ეს არის ბატონო, მე თავს არავის ვაწოდებ. სადმე მარცხი არ მოვიდეს თორა ის შენი დანაბრები ციციკები დაგვეფანდებიან. ასე იქნება დამიჯერესენ. ნე და ის შეგირილე სულ კაი ხასიათზე რომ ხარ. ბატონ მეჩ რაღაცა გმახსენდა საგარ მოდით რამგან ამასთან ეს აბელაგაცი გასა ბატონ ერთი კაი ამბები ნაკითხრა მაგრამ შეიძლება ამ სოფელში ერთი აზნაური შვილი მოხდა და დღესასვენებენ ხო იცი სატირაში ამდენი ქვია დედაკაცია მიიშვიდეთ მივიდეთ მივიდგეთ მოვდგეთ გევიკით გამევიკითხოთ რა ვიცი იქნება კეთრა ბატონ ვიდეს მაწვილო ეს საქმე მე ასე გამოსაჩენებლად კი არ მინდა მეცვიცი რომ არ გინდა აბა საქმეებრო თუ გამოაცხადეთ ეს ამბავი შეიძლება ერთი თავი და რაღაც ქიაფმეს უშვილო და დაბრები შორის დააკეთე მოგახსოვს თავი აგერ ნახავ ბატონ თუ ასე არ იყოს მონაწილე ვარ თქვენი მსხარების. მონაწილე ვარ თქვენი მსხარების. მონაწილე ვარ თქვენი მსხარების. მონაწილე. მონაწილე ვარ ბატონო. მონაწილე ვარ თქვენი მსხარების. კაი ყაზახი წელიც. კაი ვაშკაცი დავტარქეთ, მაგრამ რას რაც არის შემოვძახეთ თქვენ თავს და გამაგდით. აბა. კაი კაცი იყო, კაი კაცი და იმას აგვიდებთ. გონი შემცდარი ვარ ბატონ შენც მოხვედი ბატონო კირილე შენც გეიზიარე ჩვენი მწუხარება და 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 ეს რა მე უბრალოდ ამ შეიძლება იყოს აწალი ხალე. ოი, ოი. მიშერე თქვენ როგორ მოგაგზავნეთ? მე არ გაიხა და მურიმის გაგიდება ისა და საწალმა. ლადონ, კრედიტი ორი არ არის. გაღმა და გამოღმა. შე გაღმა უნდა გავსულიყავით. იაღმა გამოღმა კრედიტი ამნანინა. ახლა იქნება кейფი ამდანინა. ისე ის შემიდა ცნობია ზაურიშვილი. დასაფლებული кей იქნება. კი, აბა. მარა, კელებს кей უსწრებთ. არცე მეც ნადავალ. შენ რაღაც ფათერაკს გადამკიდებ. თავის მოსაჭრელ საქმეს დამმართებ, კირილე. აბა, მეორე სატირალია გადაუხვეს ნადავალ. სატირალი, მე თემის მეყოფა. პირველის და მეორეც. გაღმა გამოღმა კრედი. ო, ნანინა. ახლა იქნება кейფი ამდანინა. სვარ დაგძაბო თქე აუ მოხდა რამე არაფერი არაფერი სატირაზე გამახსენდა პლადონ ირილე გაფიცებ ყველაფერს თუ არ მითხრა რა მოხდა შაფათაძის გორძიზი მივალთ ვარ მივალ მაგრამ კი ვარ დაბადებული მაგრამ საქორწინო სასწელე პლადონ მე მოგივდე ირილე თუ აქიდან ფეხი მევიცვალო რატო გავარატო ჩემი გულისთვის ატიოსანო ჯახს მოგადურებინე არავითარ შემთხვევაში ჩემ საქმეს მეც კარგად მივხედავ შენ დაათი გორძილს მოდი ბლადო შენ დამოდი გორძილში იქ ხალები ხო იცი ვიცი დეირიე კირილე უფადიშებლად მივიდე უცხო ოჯახში გასაკვირია ბიგადო შენი ახირე გაცადი გაცადი რა სიტყვის ხალხი შენ თუძმაგა ხალხს რას უგრებ გაცო პირიქით მასწინე თავში შემეგვედება ბიჭო მე რო შენთან მივიდე გაცო უცხო კაცი მომყვეს ჩემი კეთილი სატყნე დაგჩება მითხარ თუძმაგა გარდ გამაგდე ა იმე ხო და წავიდე ბიჭო Oh, yeah.
გადა ის რომ ვერა აბა შეგაცო აბა რაზე ეს კაცი მოსულ თვითონ არ თქვა შემეძიეთ ხო აბა გაიცანით აზნაური პლატო სამალიშვილი კაი ამბავში შევხვდი გადაბანო კაი ამბავში ბატონო სამალიშვილი ბატონო ჩემო ბატონო ბოდიში ცოტა ხნით ალბატონებო მე რომ ყარტი გადმოედი თქვენ რატომ არ დალიეთ ხმაწვილო მე დავლიე ბატონ არ დაგილევიათ როგორ გეკადრება თქვენ გადმომეცით მე შევსვი და სხვას გადავაწოდე შედავ რას გადმოს ბატონო დალიე ბატონო ხომ დავლი ე ამგასთან დალიე ის მე ვიცი რაც დალიე როგორ გეკადრება ახლა მოგაწევთ ბიროს ამას ვაპატიებ რა მეს ხელმეორედ რატომ უნდა გამოცადო ბატონო ახლა მე გამოსთანეთ ეს მე თამადო ეს დალიე ბატონო მერე კურები უნდა გამამიჭედო სამახით მასალე თუ გაციხა ჯერ ამა შენ და სატრაბახო ვიღა ოსაიხათ პარტაია ლაურე Dale, güle.
Ame ki bladovan, mama stari. Vidio, ho gorje nad gamo šušti. Zihor, dakle vjeđo. Zaljenov da vidim, cindas. Ko šta je, ko su prosta ja. Kvini smo varon me indoma. Ego nas je vatredit. Didi kani ja. Tagi zavriti, da nas koviđe ne guni magi si skmevit. Oji, še da kote kamlado. Şey yok olmuş kartınızı bakar. Arkam diyar üstü ödü video. Rambuştu biz patronu kopuyor ha. Yedi ben sınavda. Vay de da kaskına tabi de öyle ya. Vistan var, kumat bilo, tu iç şen. Sabah dedin sen. Arkaksın oğuz. Sürgel yakın dokan bugün var ya. Şeyle gitme ya. Ладно, чхара, чай чуда гогиендес. Ати супрастанас датпенес араса. Шен батоно садас генебос ик цаврданди да чемтвис егеба ес чоха гаакерио винмес. Ра, чоха жамохи ес, а? Ту, угуреш, а? Угуне латиракепс хафери ахлазини. Эй, магат кидавас ки тавслафи? Эрафери, бладан, эрафери. Ама жен гури арге идаку. Ама заклави галамбие. Ама, татая! Татая! Моди бидзе, моди. Ay şu kaşın. Dedeş es bir hüden de gelen bir. Ama siz sarıp kamer ödevi de gebe ha. Drazı drazı. Herre ama gratut kabune divas. Kosta etu prosta ya. Şere ama gratiyan evi bandor. Hau kere kofun kagasın. İse bato çok aşam oga kes. Kuara peri mugi kerkes. Sait bir dikha mazbilo şen. Kuşuro bir gazdika kordusi. خمروف تو مرترسم را به خوره بگه سر خلقی بلو دیمه شن چه بود زمان و صدت زگه نباسی گیاره می چه می زکمه باکس اچو بینسه بلا دو اچو اون پا اوکاسو مردم تو بیر می ایک یارا بیرم درچه ناس می ویده بلا دو گانه نشی دو بود خوکر کولیه بلا دو مطلو ما اوتخات کاسو می خواه تو گد امرم سیز کاسی گاسو گد امرم کامو هزگی پخی مو گیبتا پاترانی اچو Ne iş agaço? Kiba da onu nutze vasi kurdurmuş. Rai, o video, radagi şavya sedi gaço. Şen, şevgan, yetiş kına şeket kola, maga sorun batı yev, arksiyonu ya. Rai, şeka tutun heli, didi kandı, sadi şevzat dizelos. Şere zurgi şemak, şu akana mevkla tavsi zode. Gornak pari kalı zevna, bitu asi yoni, gira gaço. Ayak sada gza, keyfi kemo gizli. Rastan bok, kirili, am dapkhetili çok et, vizmi vat gelin. Rai, dahi ulda dapkhetili, video, zafiye, bada. Ay, gaço, Ne yapar? Nerede olsun diye söz bakar. Bravo gol ya Fasen. Marto kaç düşüyor? Dedin ne sadece bırak. Bak. Amde şu da fantale paket tikit. Mami da çok salım esta. Forga da sulu kat kudurec. Ah. Mami da şen tarağı gine şeker. Bravo rağı gine kaçım. Teri mi dedi? Skaki kekli sağız. Gugunas, geygunas adamiyani. Orna kvare vigiyara şeyizleva. Samna kvare satketa otmetik. İsmana xavisaz deve zevda. Kibla to ki damicere. Agir na xavra ne edete kvarma mami da çevi. Davic, giri, davic. Aç sana. Ay gamarjo bat, kani. Afrasios gamarjo. Gamarjos, ray, gagas okhelsa. Ami tu spitalar vigatsam doktor Saki daronis bir. Vay. Sen modi ya tu akhamidia sandiros ne dadi. Anja. Modi ya. Taje fiyatlar reisen. Şegas orada bu kız rubiye dezdo ki zirende. Abba gagi marjo, skadrosu proyek bilani nadiro bakona ded. Uana saklamaya tukar uaka veit. Reagenit. Sasi primer jargo ušit. Nita se nadir je dato, eto? I se ti topi soli smo nesvoda. Šapata ti skoči si me vrata vi. Makre bat kvari gavit vidio. Kuka će vas pasuki jada. Tko je došli hor za nebo, kad vat ono, a? Ja vat mi da gjerdi mi samo ti mi vam te trajno.
ხედავ პლატონ დაგვაკადრეს. დავჩეიყავი შაბათაძეს ამ გრაფატელს მაინც აგედი ვეკრებოდი. უა დამიზამდი. მარტინო რა გადამაყოლე იმ შაბათაძეს? ოკი კუდა პატრონ. პატრონთა რა გინდა ვიცოხე და შენ? ნუ აღიდები ბატონებო, ნუ დაფოთო. დამიდი, დამიდი. რაი ძაღლის ხარაფი ბატონო. რამ გადაგრია კაცო რა? დაწყოთო. ირე ფეიში ბატონო. დაბნადი დახლა. დაბნადი თორე შოპე და ბოროს. აბატონო. ეგ ისე დახლა შოპეს. აუშმარან ძრაკიტა. აკმაი ბრონე უკრაკუტო. გურე. გურე. ჩაკეტა ბორანი ხალხო ჩაკეტა ადგილიდან ვეღარ დავიძრებით საქმეა ე აბრაციო შუა ხალხი ყובה თქვენია ხო აბრაციო აბრაციო სამხას დავანდე პირვაზე ჩემს სახელზე აბრაციო გამომივიდე მაგას აღარ პატიიზება ჩემზე იყო მაგასი გამომივიდეს ბორნი და თორემ მორემში ჩაკტოვებთ ახლა მეორეს გამოუშვი ანო ცოტა გრძელი ხომ არ არის? არა ბატონო, კარგი. ე ბიჭო, მამისულს გაფიცები, შემამიჯეთი, ორივე დედეთ. ასე თუია, როდისაც მამიდა ჩემთან, დავწყდები ჩიშილით. შეგაიგაცო, დავჩენიყავ შაფათაძესას. მაგრამ არ ხერ, ჯიუტი ხარ, ჯიუტი. რა მაგალს უახსონი მეყავდა, და გარგა მოჭერი. ები ჯამე ღმაგედები ეგასიაცო. აბატონვა, მეტამო ფეხი და შენ შეგეკცხელე. ამიხსერი პლატო რაში მადა და ფერში ბატონო, შენ რაშვაში ხარ? მე ვარ მოსაგა. გაფიცე, მითხარი რაში მადა დამნაშარე. ხომ გიქარე დავწე შაფაძეს და არ ხედი. ჩემბრალია. იმე. ლადო, შენ ცხედი რა არის? სასწაულზე თუ გიდეს არის. დამიჭი, დამიჭი. მო. ეს ხომ თქვა, სარი და მიტყვასე გაჭიგირებული. გიგებია ლადო, გომია შუდა, გიგებია. მაინც ზამბია გიდეს კაცო. დავი მარე ლადო, დავი მარე. ჰაჩუ. ჰაჩუ. რაი თქვენს პატრონს რა ვერეს ამ შეკუჯემ უძაღ დასაქცევლებს სამარგლავი გამხდარა სიმინდი ეს გამგვირებია კირილე ჩვენში ჩამეიქცა ყველაფერი და აქით ერთი წვეთიც ვერ არ ჩამოვარდი რა გარდაილია ზა ნამდვილად შემაძლოა სტომახმა ორ ამში მივალთ მალე პატრონო მამიდა თქვენი სახლი ახლა უნდა იყოს ერთი კოსტაია შემახალგასა მიხალეთი დამადებია მაგრამ ედა ის არ არის
დავრჩელი ყავით საფათაძესას. ლატო, აგრე არ ყოფილა დუქანი? აჰ, არაა კირილი ახლა მაგისტრო. მამყევი, მამყევი. მეიცა, შეკაცო, რა ვაგონია მამიდაშენი, უსათილო დაკტოვერ. კაი, თუ კაციკას, ანა მამიდაშენ და მივიდოდეთ, ქია მამძურმა მთვარისული შიმშირით. დაგვაღამდება, კირილე, დაგვაღამდება. მე თუ არ გეცოდები, ეგ ნათხვარისკენი მაინც შეიცოდე. მამკლა მაგისტრო საცოდაობა, თვალებში აღარ უყურებს სიცხლით. ჩემოდი, ჩემოდი, ფეხსაც ვიხელსოთ. ისე, სახელდახელოთ. Самота хра. Конья. А совсем молно. Мне кисам сухаро დღეს педия нам стало. А! Макламар, я тебе собин садагадаева. Кириле мобрзанда, Кириле. А! Кириле, ходи, холодово так, колония туда. Может, порет перания. Брат, как излият, хэрит, ребят. Нарди ми дахла, не? Арда гвихет, ке гулеби, Кириле, вады. Ариста! Ами дома, сасиям лакмосла. Ядроса, дарна мог видеть, тут субра гасли. Ту кейпи, ту простарева. О, ацети гау, килеблова, шейзлеба. Идацев, баклавар, идацев. Доброе утро, видачево. Видно, Михария, света моста. Ту кейпи, ту простарева. А, эс ангел возеби, эс верц хлеби сайдан вопидер. Кен генат соло, килеси соскле. Соцлов, соцлов. Тарату хирия, кортилеби дростарева, чен сикавар, бадуна. А, нави да злахлавар. Кириле, чему? Чему сикарулу? А, Раз, ходи, дам, Мамида, стумари, моги гвади, мамида, стумари. Води, води, влада, води. Мадо небо гайцанит, кетил собилия наури, латун самари швили. Чеми соли зала. Сасиамовнуа. А, Эрика, рагогога, рагогога. Чайстру, дачукуле. Ами смагида, детито кукуру вейдана, чекуэльчик, аджобия. Кир чай мисы, Кирилли. Мере гвиносет могат. Да, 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 да. Шен, виси го дохар, видия. Не, портиле манделы. Ау! Хакаси, о, мама шенди. Хатамада, хамсвери. Зади, видия, ти доки гуне, муацун силекана. Зади, видия, зади, шегаздас. Чай, раеш богат, видя, гасо. О, плисмо задена, вьера, мак сакме. Схели чай, ка билепси на хаус. Билепс? Тиях, эс саговел тау цнобилия. Шен, Шен, цхови, видия. Костая хворахар. Кириле, Кириле, шенджере, гоушкали, эй, чайни, они семья, верицани. Мацаре, сеткай костая хар. Харе, рогор гекарни, мацаре, харисто, вихавите, харисто. Мацаре, бадара, мамати, барвлевие. Видите, вихай, чудака костая. Ара, батону, они семья. Чекуте, вихай, видите, чудака костая. Батону, ткуем, винмеши хор. Ачли, гер, качури, они семья простая. Чай му арди, они семья простая. Раз, Кмара, чему Кириле, ну шея сухая. Ра моги вида, Кириле. Гамишуй, ты так хвалы. Кириле, а чё ты? Ихо, зона, как остая.
ვიზაჩემო, ვიზაჩემო, ამიტომ მომიხარო და შეთამოსვლა, ა? ერთი დოკუმენტო გაგიცნა თოჯახში. ვინ ვარ გაგაცნო? მაგრამ კირილე იქნება, ნუ ღელა. უბრალოდ უბრალოდ გაგვილა. ქალბატონო, აბა, გაგიცნა, თვითონ თბილისით არ დავწერე მეორე. კირილე, ვერ ჩაიჩენ. ჩაი? ჩაი, რა ის მაგათი რაღაცო? ვერიჭკა. ეს რა? მოდი, მოდი განაცხადე, მოდი. ქალბატონებო. ესარი, გოგო ვინო? ჯერეთ მიიფით, ბატონო. დაგას, დაგაცო. ჩელი ჩაი ამ სიცხეში. ბიჭო. რაიქნა რაბავია კირილე რავა ყველა საწუხებს შეგაცო ის ყველა საწუხე ბიჭო ესენი არის ყველა თუ ყველა შეითავი გაქცია შენ რამოს დაგაცო დედინასა დაჭირა 1000 კი შევიდუგიდა ერთ უშულო დედაფეს დაერდებ და თავდე უკან მეზებარივით ეგება ვინაც გეგულება ორნაკბარები უკვილო დედაბერი ამალებ გაცო თავი იქნება გეშურო და თავაშობი ბატონო ამ გვინას დაცვი რამო ვენი გვინის ყველა თავასქინა თავსაბი შევაცხინო ვერი კარტი ვერი ნადი ვერი ლოტო ჰანდის დედინასო მოიწმინე ბატონო ამი ფეხი აღარ იქნება დემოჯახში Kapsos kirli mi Miloš ilo? Lagos! Lagos demot eklave! Arvodi! Sad vidi, harpad vilo, sad! Rasirevi tu iti, čapit mi iku da evgino tu ase bulit gin. Arvodi har! Arvodi har! Tom! Maši Pavlija gubjašu, sajem še ugele! Hrvod! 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 Oh, še sada ti nasu zarezevde! Ребятишки, что из вас пеки дорога катаро, просто я гоня швыриш. Нет, так садили, бе. Иди туки куда патроны. Чай ярко гитчинде, чай. Клапе, дугаре скали, клапе. Эвенди, шага, да, пистер. Эвенди. Мадуло, мадуло. დიში ბატონო, ბაცრავად. ხელი ხომ არ შეგიშალე? რას მძანებთ ბატონო? აზნაური არისტოკვაშავიძე ბატონო. აზნაური პლატონ სამანიშვილი. სასიამოვნოა. კეთილი ჩემო ბატონო. დაბრძანებ ბატონო? არა ბატონო, ჯერ თქვენ დაბრძანებ. აბრძანებ როგორ გეკათეთ ბატონო? ჯერ თქვენ დაბრძანებით. ხოთ ბატონო, ხოთ. კეთილშობილი კაცი. კეთილშობილი ადამიანი თუნდა იცნობოდეს. ეშმარი დაჩემო ბატონო. გელაბარაგებით როგორც პატიოსანი კაცი პატიოსანი კაცია. მართლა ეძებ სადა დინაცლოს ხომ? მაწვილო, რაღაცას გონება და კარგული, ჭკუაზე გადასული კაცი წამოაყრანტალებს, ყველაფერი დასაჯერებელია, თუ ღმერთი გწარ. არი ფიქოთ, რაიმე სუდი ან უხეირო განზრახვით გეკითხებოდეთ. თქვენ ძმა გყავთ. არა, და? გათხოვილი ბატონო. აგაშენოთ ღმერთმა ბედნიერი კაცი ყოფილიხარ. ახლა დედინაცვალს ეძებთ, ორნაკმარებს, უშვილოს, გეშინიათ მამულში მოზიარე არ გაგიჩნდეთ. ეს ადვილი მისახვედრია. მე მიგასწავლით სწორედ სათქვენო ქალს. არა, მე მაჭანკალი არ გახლავართ, მაგნაირ საქმეს არ ვიკადრებ. ისე ქალი, თქვენ რომ გწადიათ, სწორედ ისეთია. ორნაკმარევი შვილი თავის დღეში აყოლია. უკაცრავად არ ვიყო. თქვენ ნამდვილად იცით ეს ამბავი? შეგაცო. მამიდა ჩემი ამბავი თუ არ ვიცი, სხვა რა მეწოდინება. ნამდვილად ორნაკმარევია მამიდა თქვენი. ნამდვილად? ჯერ უცნობილადეს ყავდა მერე ბრეგაცეს. აი, აქ არის ბატონო დაგძალული უცნობილადე, ამირინდო. 15 წელი ყავდა მამიდა ჩემი ცხონებულ ამირინდოს. აქეთ მომზანდით? უკაცრავად ეს ერთავაძე ყოფილა. არა ეს სხვა. უი, აქეთ მომდა დაგერ, აგერა. სწორედ ეს არის, აი, უცნო ბრეგაძე. არა ეს ბრეგაძია. უი, ბრეგაძეზე მოგახსენებდით. 8 წელი ყავდა მამიდა ჩემი იაგორა ბრეგაძეს. ჩვენი იაგორა სწორედ აქ უნდა იყოს. უცნობილადზე.
უცნობილად კი აქეთ მომდეთ მომდეთ ნუ წხვდებით ბატონო მომდანით ბატონო აგერ მომბზაით აგერ არის სწორედ აგერ დაგვიგვიანდება ჩემო ბატონო აგერ მომბზანდით ბატონო აგერ ათ ლიფს არ მივაგენი აი ეს არის ამირინდო უცნობილადზე ერთავაძე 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 აქსუ ერთავაძეები არ ყოფილა ჩალაგებული გასაგვირია ბატონო არ ამომწდარან ერთავად აბა ერთი ახეთ მომბზანდით ვეყოფა ბატონო არა მეტი საჭირო არა არ ფიქროთ რაიმეს გიმალავდეთ არა ვაკადრულოთ ჯობია დროზე მივიდეთ მამიდა თქვენთან თუ შორს არ არის აგერ არის ასაფლავო ყურში აბა წევიდეთ ასი აჯობებს ჩემო არისტო კი ნამდვილად შეჯო ო რას გეიხარებს მამიდა ჩემი ჩვენი მისვლით მაინდალო სერაფიონს ვახლავარ სერაფიონს ფიჟოს ეწინა ჩვენი მოსვლა თუ რა შეა საქმე არისტო მომბრძანდით მომბრძანდით შორიდან კი ვერ გიცანით უცებ გამარჯობა შენ მომბრძანდით ბატონო ბატონო უიმე შენი ჭირიმე ჩემო არისტო შენ გენაცვალოს მამიდა ჩემო გრიტო და მალხაზო ძლივს არ მომესწარი შენს ნახვას არ ხვენია ბიჭო ასე უნდა მამიდა დავიწყო აწი უფრო ხშირად ნახა მამიდა სტუმარი მოგიყვანე გაიცანი პლატონ სამანიშვილი აზნაურიშვილი მამიდა ჩემი გახლავთ ელენე სასია მოვნოა მობრძანდით ჩემო ბატონო აქეთ მობრძანდით ნაცუ ხდებით ხალ ბატონო ნაცუ ხდებით ნუ ბიზრახავ თუ საგადრისაც ვერ მიგიღე რა ვაგეგადრებათ ბატონო მობრძანდით ოჰო დაბრძანდით ხდებით ბატონო ხო ხო ხოდიში ბატონო მიახლავე გიახლევი ხელი ჩაო ბატონო დაბრძანდი ბატონო დაბრძანდი მადლობთ ბატონო მადლობთ დაბრძანდი ჯერ თქვენ სერაპიონ ჩემო წადიეთ ცხენებს მიხედე წადიეთ მიხედე ცხენებს რაში გეილახა ახლავე ახლავე ზე უნდა გავახერხოთ რამე სანამ სერაპიონის ძმები მოვიდოდნენ იმ ნადირების მოსვლამდე მამიდა ჩემს უნდა აუხსნათ ჩვენი მოსვლის მიზეზი შენიცი არისტო უიმე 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 უარი არ თქვა მეტი გამოხავალი არ გვაქვს უიმე უიმე რას ამბობ კაი ოჯახი კაი სასმელი კაი საჭმელი ყველაფერი ბევრი მეტი ლაბარაკი აღარა ასაჭირო შენ მომიგდები მერე ვინ გამომიშვებს აქედან? როგორ ვინ გამომიშვებს? ჩემი გერები არ გამომიშვებს. რატო? ხარჯი დაჭირდებათ. თანსრი სირჩენენ და ასეთი საქმისათვის რა მოეძებნებათ. საფრიგოს ვერ გაიმეტებ. წინასწარ არაფერს მოვთხოვ ცარიელ საკიკვანდ. აჰ, მაგას ქეითაკილებენ. კუდი ყავარზე აქვს გადებული და ხალხის დასანახად უმსითოთ არ გამომიშვებს. შენ ჯავრინუ გაქვს. მოგიტაცებთ. უიმე. გამარჯობათ ბატონო.
ის ვინა ეზოში რომ ზამოჯიმული? რა ვიცი მე, ვიღაცა მანიშვილი ვარ, ვარისტო მოათრე. ვარისტო? ხო. რა, რა ვინდა? რა ვიცი მე, რა უნდა? გასვევი და შვილი მას გეიძახისაც უფრო ხშირად მოვალ. ვახშამი ესაჭირო ბატონო, ვახშამ. რა ვახშამი უნდა? ზეროხას დაუკლა, არ უნდა. ვინ ხერია ფეხი ფეხზე რა გადაუძია? ვარისტო მოათრე. ადე სერაფიო თუ კაცი ხარ საცხა ქათამინახე ერთი. დეიჭირე და მეიყვანე. ქათამი გიარა ის დაუგალის გიზე. აბა ხმელა ჭადი და ლობიო მიუტანო უცხო ადამია? აღარავის რიდებით ხო? აღარავის იქცხენია? წადი მიდი ხარ მეორე ქათამი დაიჭირე სირცხვილი. ასე გამოჭენება იქნება? აქ შევ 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 შევ. Ти-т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 и
Ჩიჩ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 ი
აზნაური შვილები. დიდად სასიამოვნოა, ჩემო. სასიამოვნო, ჩემო. ხო, რა ვარ ის საკეიბო საზოგადოება შეკრებილა. რა მიმატებ, ლანდონ? გეგონა, ვერ მოგნახავდით. კირილე, თუ ჩემი ძმა ხარ, არ ამირი. ბატონო, ბატონო, გამოდის რა მე. გამოდის რა, ბატონო, თუ გიყვარდე. გაიცანით ბატონებო, ჩემი სიძე, ტახტი ზაზნაური კირილე მიმინოშვილი, ბატონო, სადაც ხილია ჩვენ სიქავართ, ასია და რა ვქნათ. წესიამოდა თქვენი გაცნობა. ამერტი ამ წესს მიხედვით გაცხედი. კი ბატონო. დიდად სასიამოვნო თქვენი გაცნობა. სასიამოვნო, ბატონო. ამერტი თუ გაცხარ. ეს ხო გალამბია ქალებს. უფს. გზაში ბადალა ჩიჩალი შემეთხა. აბა მიხედი ამ საქმეში ვასკაცურად. ა კაცო, კაცური კაცი. გამარჯობა. ნაური სერაფიონ ბრიგადე ბატონო. როდაკი გავი ეჯოხი მიდი, რეკემ ხათოს. აბა, თუ მოვარდა. მიდი, მიდი. ეს დაგიგიათ, მიდი, რა შეიძლება ხათ. დროზე მიკერებ საქმეს. ახლა ბატონო, ახლა. მე ბატონო არაფერი არ მინდა თქვენ არც აფრიოს გთხოვთ და არც ამზითოს როგორ ბატონო რატომ გაძლობთ ამას ასეც არის დარიას გაუშვებ ჩემ გამზდელი ნაცვალ სახლიდან ხალხის ყაში გინდა ჩაგვაგდოთ სამასროთ გესტი საქმეს არა ბატონო მაგი რა ვაგვინდა მაშინ მევიტაცებ თქვენ დედინაცვალს ასე აჯობებს რა თქვი ვაჟბატონო შე? სწორედაც მევიტაცებ მოიცო და ხარ. აგა აგასაც ნახავ როგორ მოიტაცე. აი, აი, აი. უიმე, უიმე, ნუ მიზამ, ბატონო მაგას, ნუ მიზამ. უიმე, უიმე, რაღაც დროს ჩემი მოტაცება, ბატონო. თქვენ ვინ გეკითხავთ ბატონო მაგას? კვაცალით ერთ წუთით. გემარა, როდის მოიტაცებთ? მაცალე ბიჭო. თქვენ უპატრონო ხომ არ გონია, ჩვენ დედაცვა ა მაგი ვინ გაკადრათ ჩემო ბატონო? აი დაცა სამაგალი. შეიძლება ძილი. აა დოხის მივიდა. მიერთი ჩემო ბატონო. მაგასაც ნახავ ჩემო კირილე როგორ მოიდაცე. ნახოთ ბატონო, ნახოთ. მოიდაცე. სადეთ ბატონო, მოიდაცე.
იღალატე ჩემორძალო მაგრამ რა ვქნა ასე ხარ დედამთილო და ჩვენ რა ვარ ხა იქნება მივხედავთ თავს თუ უჩქარ პატარა მოპრზანდით ჩემ ბატონო ბავშვებს მიხედე ბავშვებს თქვენს გეშველებას შვილო ღმერთი მოწყალა აი ახლა კაი მოგიჩუყეთ გული გინა სამანიშვილი. გამარჯობათ, მობზაინთ ქალბატონ. გაგინაჯოთ, ჩემო ბატონო. ნამეტანი კაი მოსავალი იქნება წელს ბატონო, თუ ამინდმარი ცვალაპირი. ის თვალი ტრიალებს ყველგან ბატონო. ჩვენსკენ ლობიო მიხეირა ნამეტანი. ადამიანს ყველაფერი აქვს ბოძებული და ბუნებაც თუ ხელშეუწყობს დიდი ღვთისწყალობა იქნება თქვენ მოვიგდებით ღმერთი მოწყალია ჩემო ბატონო მან შექმნა ოლიფერი და მის შექმნას ის პატრონობს ყოველთვის სწორი ბრძანებაა ჩემო ბატონო ყოველიფერის შემოქმედის განგებით ხდება დიახ ბატონო მობცაინც ბატონო ეს ჩემი რძალი მელანო გახლავთ გამარჯობათ გაგიმარჯოს აქეთ მობცაინც ბატონო იბზაინც მობცაინც კაცი სად კაცი რო იყავე ვიცოდი მაშვადაც ვარ გეკუხა ოხ მაგლამაც წერეში და გაკოცო მაინდა მაინც ხელს შემო ბლატონ რავალა ჟამიერო რავალა ჟო გონი ადრე რეკავს დაუქმებიზარ. ბობზანდი, ვერა ჩემო პლატონ, ვერ შევყონდები. აგერ უნდა გადავიდე კანცელარიაში. ნეშინია მამასახლის მარგამასტოს. ერთი თუ კაცი ხარ ამ ქაღალდზე მომიწერე ხელი.
ბრეგაძეებ საქვრივო უნდა გამოართვა და შენი დასტურია საჭირო. აჰ, ამას ვერ ვიზამ. შედაოცვილო, რა გულშვილი გამიხდი? გვერგებად არავიღოთ გვაწყენს? ჩვენ ხომ ევიტაცეთ ის ქალი? მე? აბარი საქვრივოს თქო. ბევრი გვაქვს მე და შენ. შენ არ გინდა ერთი მემკითხე. მარტო ეს ცხენი მოუკალი აქეთი კი წანწალში. რა ვიცი არისტო, რა ვიცი. რამე ცოდვა არ შევიდინოთ თუ ძმახ. მე არაფერი არ მინდა და შენი ფეხის კი რა იყოს თუ კი რამეს ამეიღე. პლატონ! მიდიან ბატონო, გამზადებულები არიან და შენ გელოდებიან. აა, უკვე. კი ბატონ. გამარჯობა თქვა ბატონო მელანო. ხა, მოვდივა. გაგიმარჯოთ. იმე. მამიდა თქვენი და мама ჩემი, სტუმრად მიდიან ჩემ დასთან და რიკოსთან. მერე მოყრებში უნდა გამეიარო. დედინაცვალს ხომ არემ? აა, გეკატრებათ. ვემდურით კი არა, ჩემო ბატონო ნამეტანი ვემადლიერებით. ძალიან მშრომელი და გამრჯე ადამიანია. ხო და აგაშენად ღმერთმა. წემედიება მე. იცოცხლა ჩემო არისტო. არისტო მე იცა, შეკაცო ასე უპატიცებულოდ გამოგაგიშვა. სხვა დროს იყო, სხვა დროს. გამოგივიდა ქალო. რამ გადაგრია შენ? მაგიწა იყვანა, გამჩენა მოუსვლელში და მოუბრუნებელში, რა დაგღუპა და ამოგვაგდო. რა დაუშავეთ მაგ გაოხრებს? რა ადამიანო, რა სერჩი იმპატიოსან კაცს რა? რატომ შემოგვაჩიჩა ის ასიკვდილე მამიდამისი? რატომ? რავა. ორსულად უნდა იყოს ის შენი დედინაცვალი. შენ დაუკვირდი ქალო, რას ლაპარაკობ? არ მინდოდა მე თქვა, მაგრამ როდემდე დამემალა? მოგებლანდა ალბათ მელანო. მოგებლანდა. არა, პლატონ, არა. მოკლა მაგუბეთურს. მოკლა. პლატონ. ცოდვა არ ჩამადენიო, ხალო. სულ პლატონ, რას ამბობ? არ გეკადრებათ, ბატონო, ამ ხნის ადამიანს. ასეთი თვითის დარება. ღმერთ შრომისათვის წავართ გაჩენილი შვილო. რასის? აბა, სავეთ. მოგძანდი. თუ რამე დაგჭირდეთ, შილებო, დარიკოსთან ვიქნებ. მერე ნათულებს საცხოვლით. გეკსაყვედურობენ, არ გნახულობთო და საშობაო დაბრუნდებით. ნამეტას უნდა იგვიარებთ ბატონო. თოვლის მოსვლამდე ჩავაბრძანდით. შენ გეიძათ, შილო.
ევატო. გამარჯობათ, შვილებო. როგორ ახართ? გაგიმარჯვეთ, შემო ბატონო. თავად როგორ გიგიტყოთ? მადლობთ, ბატონო, რა ნიშო. ცოტა გზაში გავილახ. ისე მოკეთებულ ხართ, გვარიანად ჯვარი წერიათ. კი ბატონო, თის წალობით მოსვენებული გახდით. დიდი პატივი გცა თქვენ მადამ და თქვენ მასიძემ. ნათლულე მომგიკითხათ. ამინდებით ღვთის მადლით კარგი დაგვესწრო. გამარჯობა, ჩილებო. გეგემარჯოთ. არისო! არისო! არისტო! რომელი ხარ? პლატონი ვარ, პლატონი. ვინმე? პლატონი. მობძანდი, ახლავე ჩემო პლატონი. მობძანდი, ჩემო პლატონი, მობძანდი. რას მივაწერო შენი მოსვლა? როგორ გამახარე ჩემო პლატონი, გამარჯობა. რამიქენი, კაცო, შენ? რამიქენი, შენი ოჯახი დაიცა, მაინც ხეხარ დაგწაული. რატო დამღუპე, რატო? მოიცა, მოიცა, პლატონ, საყვარელოც მოო. ორ ნაკმარებ ხალხედებდი, ხო? კი. მერე, ეძებდი და მოგიძებდე, მეტი რამე. ბიჭო, რომ დავორცულდა? კი, ვიცი, ვიზიარებ შენს სუხარებას, მაგრამ ჩემი რა ბრალია? ეგება მამიდა შენს უწინასწყავდა შვილი. დედა, ღმერთი, ხატი, რჯული, მეტი რაღა დავიფიცო. სულ ერთია, შენ დამღუპე. იმ გაჭირებულ ბრეგაძეებს ლუკმას რომ ასწელ პირიდან ღმერთმა იმიტომ დამსაჯა. აბა მეტი ცოდვა მე არ ჩამიდენია და რით აღხსნა ეს გარემოება? მომეც ჩემი ხელწერილი. კი, მაგრამ ხელწერილი რას გიშველი, საცი? მიშველის ბატონო, დედინაცვალს მუცელი მოეშლება. მე რაღაც მიპირებ. ერთ ცოდვას იხსნი და მეორეს იდებ. მე მშალზე მტოვებ. შეხედე ერთი, შეხედე რა დღეში ვარ. ოჯახი მეღუპება, სახლი დავშალე და ვერ გავმართ. არისტო, შენთვის ვექსილი მაქვს მოტანილი. მე შვიმ გაჭირებულ ბრეგაძეებს და მე მოხცემ რაც იგიდან გერგება. აბა ბატონო, დადი მომიტანე ჩემი ხელწერილი. დადი, ჰო, დადი. ეჯა ვინა არის? ლატონია სამანიშვილი. რა უნდა მერე? უცნაური კაცი ხარ ჩემო პლატონ, უცნაური. მობძანდი, თქვენი ჭირიმე, სახლში მობძანდი. შეკაცო, რავაკარში დაგიყენები ეს პატრონსანის თუმარი. ნუ, ხალბატონო მინაზონა. მობძანდი, თქვენი ჭირიმე, მადლობა, შემოვიდი ჩემო პატრონს იყოს გენაცვალე. არა, შაგაგიშვებ შენ უ მომიგდა. პლატონ, არ მიკაციხლი თუმარიზე, მოდი შენ გენაცვალე. მადლობელი ვარ, ბატონო, მადლობელი. პლატონ. მობრძანდი. მობრძანდით ბატონო, ივახშმოთ. შენ ივახშმე ქალო და მე ისვენე. რა ხდება ღმერთმან? ერთი ტკბილი სიტყვა ვეღარ გაიგონა ამ ბოლო დროს ადამიანმა თქვენგან.
სულ უთქმელობა, სულ მოგუშვა. პლატონ შვილო, მოდი ივახში. დილიდან ლუკმა არ ჩაგიდეს. რა გინდა ჩემგან? დამალებ თავი! ვაი! გაგიშდის ქნესიმ გათახსირებულ მარისტო. ისე კაცმოროთ ხო შენ რა გაქვს სატირელი და სამწუხარო? გოგო იბადება, ვიცი მე, ბევრი ახალს უთქვამს, ყველა მაგას ამბობს. გოგო იბადება, ნამდვილად მამის სული უნდა მეწდება. მართალი ახლა? მართალს გეუბნები, შენ მომიგდები. მიტირო და იბადოს, არ მოწყდა ყველას, არ გადავწყ მაქაურობას, არისტოს ხედა ჩამოგიდებ. Sen ახენა დიყავს ლატონ, აკვარ მე, ამ წუჩი მოვარ ყოველთვის. აბა შენიცი კირილე. დეგა მაგლია ბიჭი და იბადოს ახლახანა. ებე. ყველა ფერჩები გასაკეთებელია ვარ მაინც კაცო. ჯო მერას ვიპირებ სამოხუცკად. მამა ვარ შენი, რაც არ უნდა იყოს, სად უნდა წახვიდე? შევცდი შვილო, შევცდი, არ მეპატიება. ნუ მომიძულებ შეკაცო საბოლოოდ. მინდოდ ასე ყოფილიყო, მეგონა? შემასწინე ეშმაკმა. ისევე როგორ წინათ ვიცხოვროთ სიამტკბილობით. ღმერთი ამისათვის ხელს მოგიმართავ, შეგეწევა. აბა ვის გოუგონია ჩვენი გაყრა? ბიჭო, შებრალება აღარ იცინო თქვენში. მე შემიბრალა ვინმემ?
ხოლო